და ერთი სიუჟეტი შემოგთავაზოთ. საქმე ისაა, რომ გუშინ ჩვენ საუბრობდით აქ ამ სტუდიაში ვულვერჰემპტონის შესახებ, ამ გუნდს ჩვენ რომელსაც შედარებით ნაკლებად ვიცნობთ მის ისტორიას, ხო, ახლა ასეთი გამომდინარე იქიდან, რომ ეს გუნდი ხან კურსირებდა მეორე ლიგასა და პირველ ლიგაში შორის ინგლისში. მაინც მოკლებული ვიყავით გარკვეული ინფორმაციას. თუმცა საოცარი ისტორიის მქონე გუნდი, ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ ერთი დიდი სიუჟეტის მომამზადეთ, მაგრამ იმ სიუჟეტში არ იყო მოხსენებული ერთი ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომლის შესახებაც გუშინდელმა სტუმარმა ჩვენმა აკაკი ბაქრაძემ შეგვახსენა და მოყვა კიდევაც იმ მატჩის პერიპეტიები. ეს არის 1960 წლის 11 ოქტომბერს გამართული მატჩი, რომელშიც აი იმ სტადიონზე, რომლის თაობაზე ჩვენ ბევრს საუბრობდით, ეს სტადიონი მოლინო ნახეთ კიდევაც, აი აქ ითამაშა თბილისის დინამომ და ითამაშა თავის ამ ტურნეს დროს, როცა სამი მატჩი ჩაატარეს მათ ჯამურად ინგლისში და ითამაშეს 5-5. მე მინდა რომ აი ნახოთ ეს კადრები, მართლაც ისტორიული საოცარი კადრები. დინამოს შემადგენლობას გეტყვით: სერგო კოტრიკაძე, ბორის სიჭინავა, შემდეგ ესე იგი თორაძე, ჩოხელი, ვარონინი იყო დამატებული და ამაზეც იყო ასეთი ტრადიცია, რომ ტურნეზე იმატებდნენ სხვადასხვა გუნდები. შოთა იამანიძე, მელაშვილი, ბარქაია, კალოევი, ღოგობერიძე, მესხი. საოცარი შემადგენლობა. ვიგებდით მიხელ მესხის გოლით მეორე წუთზე გაიტანა მან. მერე ჩოხელმა ორი წუთს მერე ავტოგოლით გაათანაბრა. შემდეგ ბასაღოგობერძის ორი გოლი მე-11 და 45 წუთებზე და ტაიმი მოვიგეთ 3-1. მეორე ტაიმში მეისონმა შეამცირა ანგარიში ჩამორჩენა, მაგრამ ამას მოყვა ორი წუთის მანძილზე გატანილი ორი გოლი ისევ მესხისა და ბარქაიას მიერ. 5-3 ვიგებდით, 5-2 ვიგებდით ჩვენ. თითქმის ვესტერნი, ხო, 60-მეათე წუთზე გახდა 5-2. 78 წუთამდე იყო ეს ანგარიში ძალაში. მერე ძურანტმა, ფარმერმა და მიურეიმ გაიტანეს 3 უპასუხო გოლი ამ ბოლო მონაკვეთში და მატჩი დამთავრდა ფრედ 5-5 და აი ამ ისტორიული მატჩის ფრაგმენტები მოგვაწოდა დღეს. გუშინ დაგპირდა ამას და მოგვაწოდა კიდევაც დღეს. უნიკალური კადრებია ხა ეს ნანახი. მეც არ მქონდა, შენც არ. არა, მე არ მქონია. ნამდვილად არ მქონდა და თქვენ ქონდათ ეს კადრები? არა, არა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის აკაკის, რომელმაც ეს თქვა და შეასრულა, გამოგზავნა, ღამღამევე მივიღე ეს კადრები და ეს არქივი და კი გაამდრიდა და ნამდვილად ის ცოდნაც უნიკალურია. ყოველთვის როდესაც სტუმრათა დიდი სიამოვნებით უყურებ ისეთ რამეებს, ყובה და იხსენებ ვერც სახელმძღვანელოში ნახავ. მე ეჭვის გამოვთქვი ხა ცოტა ხუმრობით ვამბობ, რა თქმა უნდა, ხა ბიზნესთან საუბრობ, აკაკის და აკაკისთან დაკავშირებით ახან შევეხეთ, ხო, ჩვენს მეგობარს აკაკი ბაქრაძეს, რომ მე არ მჯერა, რომ ეს კაცი ექიმია თქო და იცინოდა ბიზნესი რატო და აი როდის რჩება მეთქი ამის დრო, იმიტომ აბსოლუტურად ყველაფერი თან ეს ხო არის, რომ ზოგს ძველი ახსოვს და ეხლა რადგან დაკავებულია სამსახურით, ფეხდაფეხ ვერ მიყვებოდეს ყველა სიახლეს, ხო, აბსოლუტურად ყველა სპორტის ბოლო ინფორმაცია აქვს. ძველები ხო იცის და იცის. არა, მე ძალიან საინტერესო წიგნი დაწერა მართლა და მე ვთხოვ მას, მე სიამონებით გათხოვებ შენ იმ წიგნში, ძალიან მოგეწონება ეს. მართლა ძალიან ძალიან საინტერესო წიგნია ბიზნეს ისტორიიდან და აი ჩვენ აქ მოგვიტანა და ძალიან მადლობელი ვარ თამისთვის და თან დაწერა ეს წიგნი ვიქტორ სანეევთან ერთად, თან ავტორი მისი არის ვიქტორ სანეევი და ამითიც გამორჩეულია ეს წიგნი და ძალიან სასიამოვნოა, რომ აკაკიმ არ დაივიწყა აი ეს ჩვენი ლეგენდარული ფანტასტიკური, იცი რა, როგორი დასავიწყებელია და შენ სადმე თუ გაგინახავს და სადმე თუ გაიგონია სანეევის ხსენება, მეგეუნები ხსენება როგორ არ არის, მაგას როგორ მინდა რომ გავიდე 20 წელი. ხო და როგორ არ აღიარებდი, 4 წელს ოლიმპიური ჩემპიონია ფაქტიურად, ხო? ფაქტიურად მეორე და ახაც ახლა ის ახლა. კარგი. მოდი ნახოთ მაშინ გუშინდელი მატჩების ფრაგმენტი.